ხელოვნური ინტელექტი გლობალურ ბაზარზე განსაკუთრებული აქტივობით 2023 წელს გამოჩნდა. მრავალენოვანი მოდელებითა და ტექსტიდან გამოსახულების გენერირების უნარით. ახალმა პროდუქტმა ერთიანად და სწრაფად მოახერხა ტექნოლოგიური სექტორისა და ინვესტორების ყურადღების მიპყრობა. აქამდე 21 საუკუნის მთავარ ტექნოლოგიურ გარღვევად ინტერნეტი და სმარტფონები მიიჩნეოდა. ხელოვნურმა ინტელექტმა კი ტექნოლოგიების განვითარების ციკლი სრულად შეცვალა. სხვა რეალობაზე გადააწყდა პროგრამული პროდუქტების შესაქმნელად მისი გამოყენებაც აქტიურ ფაზაში შევიდა. მომხმარებლებს ხელოვნური ინტელექტის გამოყენება სხვადასხვა პლატფორმებზე შეუძლიათ. შესაბამისად, ამ არსებულ ინსტრუმენტებს შორის ერთგვარი კონკურენციაც წარმოიშვა. ამჟამად ცნობილია შედეგები, თუ რომელი პლატფორმა გამოიყენა ყველაზე მეტმა მომხმარებელმა 2022 წლის სექტემბრიდან 2023 წლის აგვისტოს ჩათვლით. გასაკვირი არაა, რომ პირველ ადგილს ChatGPT ინარჩუნებს. OpenAI-ის პროდუქტი, რომელმაც 2022 წლის ბოლოს ხელოვნური ინტელექტის ბუმი გამოიწვია. 2023 წელს კი ყველაზე პოპულარული AI ინსტრუმენტიც გახდა. ChatGPT-მ აღნიშნული პერიოდის განმავლობაში გლობალურად 14 მილიარდ 6 მილიონი ვიზიტორის მიზიდვა მოახერხა და ხელოვნური ინტელექტის გლობალურ ბაზარზე 60%-იანი წელიწადს დომინირებს. ChatGPT-ს მოყვება კიდევ ერთი ჩატბოტი, Character AI, რომელიც მომხმარებლების პროდუქტიულობასთან დაკავშირებული მოთხოვნებისთვის სიმბოლოების კრებულს ქმნის. აქ ხელოვნურ ინტელექტზე დაფუძნებული პოპულარული პერსონაჟები, ტრენერები და ვიდეო თამაშების ექსპერტები ერთიანდებიან. მომხმარებლებს კი ამ ყველა მიმდინარეობაში ერთგვარი დახმარების მიღება შეუძლიათ. Character AI-მ 3 მილიარდ 8 მილიონ მომხმარებელს უმასპინძლა და ბაზრის 15.8% დაფარა. მესამე ადგილს კიდევ ერთი ხელსაწყო, Quillbot იკავებს ბაზრის 4.7%-იანი წილით და 1 მილიარდ 1 მილიონი მომხმარებლით. მეოთხე პოზიციას კი AI გამოსახულებების გენერატორი Midjourney იკავებს, რომელმაც 2022 წლის სექტემბრიდან 2023 წლის აგვისტოს ჩათვლით 500 მილიონზე მეტი მომხმარებლის მიზიდვა მოახერხა და გლობალური ბაზრის 2.1% მოიცვა. რაც შეეხება მეხუთე ადგილს, აქ Hugging Face-ია წარმოდგენილი. ამ პლატფორმაზე ასობით უნიკალური AI მოდელი გვხვდება. ამ შემთხვევაშიც გამოსახულების გენერატორთან და თავისუფლად ხელმისაწვდომ AI ინსტრუმენტთან გვაქვს საქმე. აღნიშნულმა პლატფორმამ 316 მილიონზე მეტ მომხმარებელს უმასპინძლა და გლობალური ბაზრის 1.3% დაიკავა. მიუხედავად იმისა, რომ სოფლიო ხელოვნური ინტელექტის მიღების და დანერგვის ჯერ კიდევ ადრეულ ეტაპზეა, მან უკვე შექმნა ინსტრუმენტები, რომლებმაც მილიარდობით ვიზიტორისა და მომხმარებლის მიზიდვა მოახერხეს და არამხოლოდ მათ მაუდიდესმა ნაწილმა AI პროდუქტების პრემიუმ ვერსიებში მნიშვნელოვანი რაოდენობის თანხაც გადაიხადეს. პროგრამული პროდუქტების გაშვება და გავრცელება მომხმარებლისთვის ტექნოლოგიური გარღვევის მიღების მამოძრავებელი ძალაა. მაგალითად, აპლიკაციებმა როგორიცაა Uber-ი და Airbnb მომხმარებლების სმარტფონების სარგებლოში განსაკუთრებულად დაარწმუნა. მანამდე კი ეს როლი ვებგვერდებმა Google-მა, Amazon-მა და YouTube-მა შეასრულეს, რომლებმაც ინტერნეტ სივრცის მნიშვნელობა და სარგებელი უფრო ცალსახა გახადეს. მართალია, ხელოვნური ინტელექტის ინსტრუმენტებმა უკვე მოახერხეს, რომ სოფლიო ბაზარზე საკუთარი ადგილი დაემკვიდრებინათ და იმაზე მაღალი შედეგი დაედოთ, ვიდრე ამას სოფლიო რამდენიმე წლის წინ წარმოიდგენდა. ამ პროდუქტის დახვეწა კვლავ გრძელდება და სულ უფრო მძლავრი და უნიკალური ინსტრუმენტები იქმნება.